ძალიან მნიშვნელოვანი კვირა ჩემოკარგებოს, ეგ არის რატო? ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. 9 თვის წვალების შემდგომ მორიელებს უნდა მიულოცო ხვალ შავი მთვარე, მეცხრე მოციქული ეგრწოდებული უარყოფითი სატანური ძალებისა გამოდის მორიელის ზოდიაქოსგან და გადადის შვილდოსანში. აგენა გაუნგარემ შვილდოსნებს მეტი პრობლემები შეექმნებათ. 9 თვე იქნება კოსმური გამოცდის პერიოდი შვილდოსნისთვის, მაგრამ ამოისუნთქავენ მორიელის ზოდიაქოს ნიშნი დაბოდებულები, პრობლემები აღარ შეექმნებათ მათ და გაცილებით უკეთ იგრძნობენ ისინი თავს. მაგრამ შვილდოსანი 9 თვე ექნება კოსმური გამოცდის პერიოდი, მაგრამ შვილდოსთვის მე ნაკლებად მეშინია, იმიტომ რომ მორიელი უფრო მძიმე ნიშანია, უფრო დრამატიზირებას ახდენს. აი, ჩემო კარგო და ამ ცირა შვილდოსანი უფრო ოპტიმისტია, უფრო ენერგიულია, უფრო კონტაქტურია და უფრო ადვილად გადის ყველა სახის ცერთულეებს მორიელისგან განსხვავებით. ამიტომ მე მეტი იმედი მაქვს, რომ შვილდოსნები უფრო ადვილად გაევლიან ამ რთულ პერიოდს, ვიდრე დაუშვათ იგივე მორიელი. ეს ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ხვალ და მეორე მნიშვნელოვანი მოვლენა შაბათს ჩვენ გველოდება, ეს უკვე 18 რიცხვია. აქ მზე დატოვებს მერწყული ზოდიაქოს ნიშანს და ერთი თვით გადავა თევზების ზოდიაქოში. სამწუხაროდ თევზებს თქვენიცით, რომ უმძიმესი პერიოდი აქვთ ეხლა, ყველაზე მძიმე წლის განმავლობაში და აი მე დღეს გავიგე დილით, რომ თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაბადებული გენიალური მუსიკოსი ელჯერო გარდაიცვალა, ვერ გაუძლო ამ პერიოდს სამწუხაროდ და აი თევზებს სწორედ აი ეს მძიმე პერიოდი უმთავრდება სწორედ 18 რიცხვში. მე ვთხოვ ყველა თევზების ნიშანს, რომ მაინც 18-მდე მაქსიმუმად შეიკავო თავი გადატვირთვისგან, გადაღლისგან, 18-ის შემდგომ იწყება თქვენ ფისასკეთო პერიოდი, რის შემდგომ გაძლიერდება ქველმოქმედება, გაძლიერდება კაცმოყვარეობა, გაძლიერდება შემოქმედევითი ნიჭის უნარის გამოვლენის უნარი საზოგადოებაში და ასე შემდგომ. ეს ძირითადი მოვლენები. ეხლა შეხება სათითაო ზოდიაქოს ნიშნის პერსპექტივები, რა პერსპექტივები და გვერდს და უმრავლესობისათვის კარგი პერიოდია, ნიშანი აქტიური ენერგიულია, ოღონდ პავლიმ ტრების და კონკურენტული ბრძოლაც მოემატებს. მაქსიმალურად რა არის საჭირო? რჩევის დარეგების მოსმენა ბრძენი ადამიანებისა და გამოცდილი ადამიანებისაგან. ისინი ზუსტად გირჩევენ, როგორ ჯობია მოქმედება, რათა შეცდომა არ დაუშვათ. კუროს შეიძლება ენერგოტონუსი მოემატოს და უფრო აქტიური გახდეს, ენერგიული და უფრო იღბლიანი, მაგრამ ღალატის ტენდენციაც აქვს. გავითვალისწინოთ ღალატი რა სახის. შეიძლება ზოგიერთი მისი მეგობარი ან კოლექტივის ჯგუფის წევრი გადავიდეს მტერთა ბანაკში. ამ მხრივ იყოს მეტად ფრთხილად და ყურადღებით. რაც შეეხება ტყუპებს, ტყუპები ახალ პარტნიორულ ურთიერთობებში ჩაებმებიან და ეს პარტნიორული ურთიერთობა საკმეანი კუთხით იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ეგოიზმი მატულობს ხასიათში და მეაქცევთ ყურადღება. ეს ეგოიზმი შეიძლება გახდეს მაპროვოცირებელი ზოგიერთი კონფლიქტებისა მათ შორის კოლეგებთან მიმართებაში. კერჩხიბს ფინანსური პრობლემები ჯერ კიდევ შეაწუხებს და სოციალური, ასე ვთქვათ, ბრძოლა საკუთარი უფლებებისა ასევე თვალშისაცემი გახდება, თუმცა კარიერული განვითარების კუთხით კვირა კარგია. შესაძლებელია პროფესიონალური წინსვლა და ამ მხრივ მეტად განვითარება. ლომს რაც შეეხება ჯანმრთელობას, მე აქცენტ ყურადღება იმიტომ, რომ შეიძლება აქ ფინანსური ძირითადი ხარჯი იყოს დაკავშირებული ჯანმრთელობასთან, მაგრამ რაც შეეხება დაუშვათ იმას, რომ ისინი იპოვენ, აუცილებლად მოიპოვებენ სხვა შორის ფინანსებს და თან მოკლე გზებს იპოვიან წარმატებისკენ მიმავალს, ეს კი ამ მხრივ ძალიან კარგი ნიჭია გამნიშანს და სხვა შორის ძალიან კარგი ორგანიზატორული მონაცემები. ქალწულს რაც შეეხება კიდევ ერთხელ თხოვ, არავით არის სესხლის აღება და ფულის სესხად გაცემა. ეს ყოველივე გახდება შემდგომი უსიამოვნებების და კონფლიქტების ერთ-ერთი მთავარი საწინდარი. ამას მოვერიდოთ. სამაგეროდ, თქვენ შეძლებთ მატერიალური წყაროების მოძიებას, ძველი დივიდენდების, ძველი საქმეებიდან დივიდენდების მიღებას და მატერიალური მდგომარეობის გამოჯობესებას. ამ კუთხით ეს კვირა გაცილებით უკეთესია. ეხლა სასწორებს მინდა გითხრათ, რომ ტრანსფორმაციის პერიოდი გაქვთ, ამიტომ სიახლეების მაძიებლები ხართ და თქვენ კარგი პერიოდი გაქვთ, იმიტომ ტონუსი მაღალია. ემოციურად უფრო სტაბილურები ხართ და ამიტომ გინდათ რაღაც სიახლე. ეს სიახლე პატარა სიახლე ხდება. მათ შორის შეეხება პარტნიორულ ურთიერთობებს. მათ შორის აქ შეიძლება თქვენ მოისურვოთ, რომ აი ძველებურად აღარ მიგაცხოვრება. ზოგიერთ თქვენთანაც მოუნდება უკვე ახალ პარტნიორთან ცხოვრება. ზოგიერთ მე შეიძლება ძველი ურთიერთობა გაწყვიტოს. ან თქვას ძველებურად მოდნო ვიცხოვრებთ. რაღაც სიახლე შემოვიტანოთ. შეიძლება ორიგინალური ურთიერთობა, შეიძლება სპონტანური იმპროვიზაცია, შეიძლება წავიდეთ სამოგზაუროდ, ანუ თქვენ აუცილებლად თითხოვთ რაღაც სიახლეს. სამოგზაუროდ მომეწონა.
მოგეწონა ეს ეგ იმოქმედა. იმოქმედა ჩემო ეს არის თქვენთვის სულიერი განახლების და სიახლების შემოტანის პოპულარიზაციისთვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი. რა შეხება მორიელს, მორიელი ჩაეგმება ქველმოქმედებაში. სხვა შეიძლება ისე მოეწონება ქველმოქმედება, რომ შეიძლება ზოგიერთი მათგანისთვის გახდეს შემდგომი მისია, ასე ვთქვათ, ხობის და ზოგიერთ შემთხვევაში სპეციალობის ერთ-ერთი ფაქტორი. Popularობას მიაღწევს სწორედ ქველმოქმედების მეშვეობით და ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესების შანსები, პერსპექტივები რადიკალურად მოემატებს. ამ კვირიდან ენერგოტონუსის თანდათან მატულობს. მშვილდოსთვის ძალიან კარგი კვირაა. აქტიური, ენერგიულია, ეღბლიანია, წარმატებულია, ოღონდ თანმატულობს ეგოიზმი, თანმატულობს უსტრაფობა და პრეტენზიულობა. აი ამას მიაქციოთ ყურადღება. ეს თვისებები ხელს უშლიან ცოტა ურთიერთობებში და კონფლიქტებს ქმნიან. დღის რკას, თხოვრას 13, 14, 15, 3 დღე ცოტა რთულია რა კუთხით? ფინანსური კუთხით, ურთიერთობების კუთხით, აი ეს 3 დღე განვლოთ ცოტა ფრთხილა, თავდაჭერით, მოთმინებით, წინდახედულობით, შეცდომები აქ არ დაუშვათ. დანარჩენი კვირის დღეები უფრო კარგია, სტაბილურია, უფრო წარმატებულია, ხელშეუწყობენ ენერგოტონუსის ზრდას და მეტად ეღბლიანობის მომოტებას. ოღონდ ეს პირველი 3 დღე გავიაროთ ფრთხილად. Merkuri მთავარი ფავორიტია, ამიტომ რომ ზეჯერ გადის Merkuri ზოდიაქოს, ამიტომ უამრავი მოგზაურობა, მივლინება, საინტერესო შეხვედრები, ცნობიერების გაფართოება, ინტელექტუალური განვითარება, ყველა სასიკეთო ცვლილებები სწორედ Merkurთა ცხოვრებაშია მოსაუდნელი, ამიტომ წარმატების ფაქტორი არნახულად მაღალია. მატერიალური მდგომარეობის გამოჯოვება, კარიერული განვითარება, ყველა შანსები, წარმატების ამნიშანს აქ არნახული და თან ის რა ჩვენ მოგწონს ყველაზე მეტად მერცკულში ორიგინალურობა, არასტანდარტული მოქმედებები. აი ეს იქნება ხა თვალში საცემი და ძალიან საინტერესო მასში, ეს მიგვიზიდავს საოცრად. მაგრამ რა შეეხება თევზებს უკვე ვთქვი და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, აქაც 13, 14, 15 ეს 3 დღე ფრთხილად იყვნენ, განსაკუთრებით თუ ურთიერთობა აქვთ ფინანსებთან და მითუმეტეს საერთო ფინანსებთან, დანაკარგების და შემდგომ უკვე ფულადი ჯარიმების ან სხვადასხვა სახის სანქციების ტენდენცია მაღალია ან საქმეების გარჩევების პარტნიორებთან. ამიტომ საერთო ფინანსებს აქ მოიშვან ეს ერთი, მაგრამ სამაგეროთ უკვე 15 რიცხვიდან იწყება საინტერესო პერიოდი მაცხოვრებაში. უცებ შეიძლება გამოჩნდეს ფარველი, რომელიც ძალიან საინტერესო იდეა პროექტში ჩართობს. ან დააფინანსებს კიდეს მის შემოქმედებით პროექტს. აქ მატულობს ენერგოტონუსი, თევზები უკვე იგრძნობენ კვირის მეორე ნახევრიდან, რომ ზე უახლოვდება მათ ზოდიაქოს ნიშანს. და უკვე 18 რიცხვიდან მზის გადასვლა თევზებში მოასწავებს, რომ შემდეგი ერთი თვე თევზებისთვის ვარსკვლავურია. აგიწყება მათთვის საუკეთესო პერიოდი. წლის განმავლობაში მოემზადეთ შემოკარგებო, წარმატება ნამდვილად თქვენ მხარეს იქნება. დიდი